ალბათ ახსოვს ყველას რა ბრძანა დიდმა ილიამ, როდესაც აიკითხა ვაჟას შვილის ნუკრის ნაამბობი. რა თქმა. ჩვენო ძველებმაო კალამი უნდა დავდოთო და ახლებს დაუთმოთო გზაო. მას შემდეგ რაც მე მოვისმინე ივანიშვილის ანეკდოტი შედი ქალო ბუტკაში. მე მინდა სიმართლე გითხრა ვანო მე და შე უნდა დაუთმოთ გზა ივანიშვილს. რატო აი ამის სათქმელად მოვედი. რა არ მოგეწონათ მაგარი ბექში. კაი მოყოლა ჭირდება. უმაღლესი კატეგორიის იუმორი იყო ამას ვამბობ მე და ჩვენ რაღა გვაქვს სათქმელი ამის. ვინ გინდა რომ გააცინო ხლა ამის შემდეგ. ანუ ფაქტურად შემიძლია დავამთავროთ გადაღება. ჩვენ უნდა დავამთავროთ ჩვენი საქმიანობა და წავიდეთ პოლიტიკაში და იმას დაუთმო აგერ სტუდია აქ. აი საიდან დავიწყო ხა საუბარი არ ვიცი პირველი რა თქვენ არ გეშლებათ არასოდეს. დავიწყოთ არჩევნებით დავიწყოთ. არჩევნების თემით დავიწყოთ. რთული თემაა? როგორ გითხრათ, თუ გაავართულებთ, იქნება რთული, თუ კარგ ამბებსაც გავიხსენებთ, იქნება სასაცილოც. ანუ ესე იგი ჩემთვის პირადად თლაც სასაცილო არაა, მაგრამ თქვენი ხათრით გავიცინე. არა, რას ვიცი, მე მგონი პირველი შემთხვევა დაფიქსირე, როცა ლეიბორისტული პარტია ვერ გადალახა ეს ბარიერი, ანუ რამ განა მართლა წავაგეთ, კი, მართლა წავაგეთ და ჩემი ახლა სულერი მდგომარეობა მოგეხსენებათ ისედაც სულერი მდგომარეობა ყოველთვის კაი მაქვს, მაგრამ ნუ ახლა გარკვეულად მთის გენეტიკა თავის საშუალება და ემოციების ზედმეტად ვიჭრები. ერთხელ უწმინდეს უთქვია, რომ კაცო ეს შალო მთიულიაო და რა გურულივით იქცევა. გურული მოგეხსენებათ, უბრალოდ ხარტები არიან და ასე ვთქვათ, მეტად ემოციას გამოხატავენ. ნუ თაში ითვლება, რომ უფრო დახურული უნდა თქვენი იყოს. ხართ კენჭი დუშეთში. თქვენი მოწინააღმდეგე ვინ იყო დუშეთში? მე მგონი რადიატორზე მეკითხებით? რადიატორთან ვიჯდა. მაგაზე ამბობთ ალბათ, ხო? ხო, დაახლოებით. არა, ეხლა ეს არ არის აქ სალაპარაკო, ეგ დუშეთის ლოკალური თემაა. ისე დუშეთში სულიციან ტირილი, რომ აი მთავრობაში ჩვენი არავინ არ არის და თქვენ ციკიდან ახართ მე მგონი, ხო? არა, მე მცხეთის რაიონიდან. ხო, ნუ ერთი რეგიონია. მთავრობაში ჩვენი არავინ არ არის და სულ ესე იგი დასავლეთის ხალხია და არ იქა და არასოდეს არ იქნება თქვენი მთავრობაში არავინ. არჩევნების შედეგების მიხედვით ზუფასო არაგველებო. შემიძლია ახლა რა უთხრა იუმორისტული თუ ასე გააგრძელებთ რა თქმა უნდა. არჩევნების პერიოდში ესე იგი ისე ხარ გახურებული რომ ნაკლებად აღიქვავ რეალობას და უფრო ირეალურ სამყაროში ხარ გადასული. თან მით უმეტეს როცა ახლო გარემოცო გეუბნება რომ კარგი ამბავია იქ ჩვენ რეიტინგი გაიზარდა იქ ის შემხვდა ამან ეს მითხრა იქიდან 1000 ხმა მოიქიდან 10000 ნუ ეიფორიაში ხარ. აი არჩევნების შემდეგ იწყება თეთრი ღამეები ასე ვთქვათ თქო და არა რომანტიკული და ცუდი ამბები მოკლედ და დიახ მოვიდა ეხლა ეს არჩევნები მართლა პირველად წავაგე რაც პოლიტიკაში რომ არჩევნები მაგრამ არავის არ გაუყალბებია რეალურად ავიღეთ ჩვენი ხმები 27000 კაცი კი არა პიროვნება მოღვაწე საქართველოს სკოლია და ამით ვარ ბედნიერი არა მოვიდა მოწვევა პარიზიდან მოვიდა მოწვევა არა საფრანგეთიდან იქ სოცპარტიასთან გვაქვს ჩვენ ურთიერთობები და გამიხარდა რომ წავალ ესე იგი ამ ქვეყნიდან და თანაც სურვილი მაქვს არავის არ შევხვდე ქართველს ოჯახის წევრების ნახვის სურვილიც არა მაქვს იმიტომ რომ ნუ ძალიან ძიმე დარტყმა მივიღეთ და ეხლა იქ შეხვედრებია მივდივარ შეხვედრაზე და თან ცენტრში ვცხოვრობ ქალაქის ცენტრში შანზელინზე მოგეხსენებათ მთელი მსოფლიო დადის იქ და შანსი არ არის ქართველებმა არიარო ხო და შესაბამისად არ გამოვდივარ გარეთ რომ არ შემხვდნენ და ნუ არ მინდა რა არავის გასაგემოკლედ არც მომხრეს არც მოწინააღმდეგეს თანაც არ ამჯერო ვინმე მომხრე მყავს ხო და ამოვარდა ატლანტიკური ქარი ოკეანე ახლოსაა მოგეხსენებათ იცის პარიზში ძალიან ისეთი აი ნემსიანი წვიმა იცის ნემსებიანი წვიმა და დაიცალა მთელი ცენტრი დაიცალა არავინ არ არის და ვიფიქრე აი ახლა დადგა ჩემი დრო და გამოვედი როგორც galaktioni ქარში თორში წვიმაში და ვხედავ რომ იქ ახალგაზრდა კაცი დგას რიჟა
და მიყურებს მე, მაგრამ მე არ შემიძლია წარმოვიდგინო, რომ ის შეიძლება იყოს ქართველი. ერთადერთი კაცი პარიზის წინ, იმიტომ რომ ყველა გაქცეულია. წვიმაა ცუდი. და ბატონო შალვო ქართულად ამიძახა და აი იმ კინოში რო არის, რო უუბნება ბესარიონი მოდისო და რატო არ მოწყდა ფეხი მაგას იქ. იმერული კინო. ეგრე არ გამიფიქრია, მაგრამ ნუ ძალიან არ მესიამოვნა და ნუ მაინც გაუცინე და ბატონო შალვო ჩვენო აქ ცხოვრობ თუ კაი ხანიაო, მოკლედ და აგერო ჩემი შვილებიც მინდა გაგაცნო და გამოვიდნენ მაღაზიაში შეაფარეს თავი ეთყობა, ორი ბავშვი ძალიან საყვარელი ბავშვები, ამბიც ძაღლი ყავს თან პატარა ძაღლი. არც თუ ისეთი ჯიშიანი, მაგრამ ნუ ნორმალურად ფრანგულად გამოიყურება. დავარცხნილია, კარგად, შამპუნ დასხმული. ხო და ჩვენო თქვენი მომხრეები ვართო, რა თქმა უნდა, ეხლა ამის არ მჯერა, მაგრამ მაინც უსმენ. ხო. ძალიან ასე თქვა, ნანობთო რომ ასე დამთავრდა არჩევნებიო და რაგვარები ხართ მეთქი ვკითხე და აი აქ უკვე ახლა არ გვიწყინოთო და ივანიშვილები ვარ. გვარი სახელოვანია, შესანიშნავი გვარია და ნუ მოკლედ დავამშვიდობე და ნუ წამოვედი უკან ასეთი მომენტი. გვარი დაგესხათ თავს ესე იგი. ხო, წარმოგიდგენე რომ პარიზში ესე კაციშვილი არ არის. წვიმა, თოვლია, ქარია, ინგრევა ყველაფერი და შეხვდა ქართველი და თან შეხვდა ზუსტად ის ვის გამოც ხარ იმნაირ ხასიათზე იქ რა ის საუბარზე. არა პრინციპში რა ვიდა ისი გითხრათ ბატონო პრინციპი კარგიც არის რომ პარლამენტში ვერ მივხვდი იმიტომ რომ თქვენ მზად არ იქნებოდი ფიზიკური მომზადება საჭირო ახალ პარლამენტში ახლა რა პარლამენტის გქონდა აქ არის საჭირო უკვე ფიზიკური მომზადება იმიტომ რომ ისე მიდის იქ მოვლენები რომ ერთმანეთს ძალიან არასათანადოდ ექცევიან. მე მინდა გითხრათ რომ ამ ხრივ პრობლემები არ იქნება, რადგანაც მე ყოველდღე დავრბივარ სპრინტს, რომელიც ოლიმპიური სახეობაა, კლასიკური და ასევე ვარჯიშობ ტრენაჟორებზე, სიმძიმეებზე. ასე რომ ამ საკითხში არ შეგარცხვენთ მე თქვენ. ხო და რაც შეეხება აი სხვა საკითხები უკვე რამდენიმე წელია მე ახლა მაინც და მაინც ქართულ სუფრას ისე აღარ უშინაურდები, იმიტომ რომ ქართულ სუფრას ენერგია სჭირდება ძალიან დიდი და ამ ენერგიას ვინახავ პოლიტიკისთვის, თუმცა იყო ერთი შემთხვევა, როდესაც ვიყავი ფრაქციის თავმჯდომარე პარლამენტში და ამ ფრაქციაში პარტიულები კი არ მყავდა. მაჟორიტარი დეპუტატები შემოიკრიფე გარშემო, ზოგი მოქალაქეთა კავშირიდან წამოსული, ზოგი დამოუკიდებელი და ნუ გავხდი ფრაქციის თავმჯდომარე, მაგრამ იყო იქ ერთი აუცილებელი პირობა, ჩხუბი და რაღაც ეგეთი პრობლემები არ ქონია, მაშინ ახლა პარლამენტების შედარებით მშვიდობიანები იყო ისედაც. უნდა დაგელია ყოველ დღე. ეს ფრაქციის წევრი რო დაგპატიჟებდა და არ წახვიდოდი დასალევად და დილამდე საკეიფოთ, დილით უკვე მხდებოდა განცხადება ფრაქციიდან გასვლა. და სხვა ფრაქციაში გადასვლა. ამას თვალის სერიოზულობით ვთქვი. გამექცა ერთი 7 კაცი მაგის გამო. შესაბამისად მე ცხვირი გამიდიდდა და გამიწითდა ამ სმისგან, როგორც კაცურ ლოთებს შეეფერება მსმელებს და დილით შევატყორე ცოტა ხელების კანკალის მაგვარიც რაღაცას ჰქონდა. და თანაც ამდენი кейფის შემდეგ იქ რომ მიდიოდი პარლამენტში არა ეს რეაქტიული აზროვნებაც ზარალდებოდა. ეხლა იქ უცბად უნდა გადაერთო გადმოერთო იაზროვნო და მიდის სახალხო დამცველის დამტკიცება. კონფლიქტოლოგი როა ხუციშვილი. ხუციშვილი გაგი. ხო, შევარდნაძეს უნდა რომ ის დამტკიცდეს სახალხო დამცველად და ჩვენ ეხლა რა შევარდნაძეს უნდა და ყველაფერს რამდენი ვიყავით. ტრადიციულად. ტრადიციულად და ხო. გამოვედი სიტყვით და ცეცხლი დავანთე თან წინა დღეს სადღაც ვიყავით კიდევ იმ ღონისძიებაზე რომელიღაც დეპუტატის სიდედრის დაქალის დაბადების დღე იყო თუ რაღაცა. ხო და გამოვედი და ვთქვი რომ სახალხო დამცველი საქართველოში გადაიქცა შევარდნაძის ჩაგროელი სტრუქტურის დანამატად შესაბამისად ეს ანგელოზი კაციც გაფუჭდება, ამიტომ ამ კაცის გადასარჩენად ჩვენ უარს ვამბობთ კენჭისყრაში მონაწილეობაზე, მაგრამ წინ ხედავ რომ რაღაცა ჩოჩქოლია ჩემ ფრაქციაში და ფრაქციაში მყავს ილო ხუციშვილი. ისაც იმის მოგვარე. და მანიშნებს ადამ არშანია რომ ილო დაასახელეო, ილო. ხუციშვილის წინააღმდეგო. მაგრამ ჩვენ მაინც ვიფიქრეთ, გადავდივარ უცბად. ვიფიქრეთ ქვეყანაზე, მეგობრებო, ახლა მარტო შევარდნაძით ხარ იწყება და მთავრდება სამყარო. შვილებზე უნდა ვიფიქროთ. სახალხო დამცველის გარეშე ხوار დავტოვებთ ქვეყანას. თანაც ეს დამცველი ჩვენი იქნება, ჩვენი ლეიბორისტული ფრაქციიდან.
ხალხის ინტერესებს რო დაიცავს და არა გაბატონებული კლასის. ამიტომ ვასახელებთ ჩვენ ილო ხუციშვილს და ვიწყებ ილოს ქებას და ამ დროს ილოსთან მივიდა მოქალაქეთა კავშირის ერთ-ერთი ლიდერი, ყურში რაღაც ჩაშურშულა, ილო გაწითდა და მანიშნებს მოხსენი ჩემი კანდიდატურა. მაგრამ ჩვენ დიდი ხანძლივი ფიქრის შემდეგ მეგობრებო, მაინც მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ არ იქნება ქართული ორი მეგვარის დაჯახება ერთმანეთთან. ხოდა უღონოდ დავეხეთქე სკამზე და დავწევ ლეიზლერ, როცა პოლიტიკაში შემოვიდა მაშინ. არა, შევარდნაძეს ჰქონდა სხვადასხვის, რაც აქვს არ უნდა წავართვათ, სასწაული იუმორი. არა, კი. და ეს იუმორი, ნუ ეხლა ყველას მოგისმენია, მაგრამ ამბებსაც ყვებოდა ისეთ ვიწრო პრივატულ წრეში. უფრო საინტერესოს, რასაც გარეთ არ ამბობს და ერთხელ რაღაცა კაი ხასიათზეა და კაცო თან თვალ ჩაჭუტა ეს გაცინების წირო იცის. გამიშვესო გურჯანშიო შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე იყო მაშინ ეგ მეხანძრეების უფროსი იყო. სახანძრო სამსახური მიყავდა, მაგრამ მაინც მინისტრის მოადგილეა კაცი და იქ ყაჩაღი დაუჭერიათ გურჯანში. მაშინ ყაჩაღობა კიდევ იყო 60-იან წლებში, ახლა თქვენ პატრები ხართ არ გახსოვთ, მე კიდევ მახსოვს, ტყეში გავარდებოდნენ, ანუ მაშინდელი ოპოზიციონერები. მოდი იქ ტყეში დადიოდნენ ისინი და არა მიკროფონთან. ხო და მე მოკლავდნენ ამ საწყლებს და გამოფენდნენ და აჩვენებდნენ ხალხს, რომ აი რა როგორია ყაჩაღობა, აი რასაც ახლა ჩვენ გვიკეთებდნენ აი ამ ქუჩაზე და ახლა. ხო და ეს ყაჩაღი დაუჭერია და მაშინ არ იყო ეს მოსასმენი აპარატურა ამ ივანიშვილს და ვანოს და ამათ არ ყავდათ, არ ქონდა ჩემოტანილი ეს ამდენი აპარატურა 60-იან წლებში და შევარდნაძე ამბობს, რომ კაცი გავაჩერებინეთო ქუჩაში. და უთხარითო, რომ ეხლაო აგერ ამ ოთახში რო ის კარადა რო დგას, აქ შეგსვავთო, შემოვაო ეს ყაჩაღი და იმის ცოლი, შეხვედრა გაუკეთეს და რასაც იტყვიანო, ყველაფერს სიტყვით მოგვახსენებოთო, რომ შენი ნასახი არ დარჩებო აქო საქართველოში და რაიონშიო და ეს კაცი ფერდაკარგული შეშინებული იქნეს თავს თურმე, შესვეს ამ ყუთში, ეს ყაჩაღი მოვიდა, ეს ცოლი მოიყვანეს, ილაპარაკეს ყველაფერი თანამონაწილეები ვინ ყავდათ, როგორ ყავდათ, ყველაფერი ალბათ რაც წესი და რიგია. გაიყვანეს მე ორივე, გახსნეს კარები, გადმოვიდა ეს კახელი კაცი, რომელიც იქ შესვეს და დაბადებიდან აღმოჩნდა ყრუმუნჯი. რაც იცოდა გურჯანში ყველამ მილიციის გარდა. და ბუნებრივია ვერაფერი ვერც გაიგო და ვერც მოყვა. ერთი მულენა დეცინოდა შევარდნაძე ამაზე. ერთი ესეც ცოტა ტკინული თემას უნდა შევეხოთ, ბატონშალო არ შეიძლება ესე ამას არ შევეხოთ. აი ბევრი პარტიებიდან ხდებოდა გადინება დეპუტატების. თქვენი პარტიიდანაც მოხდა გადინება, რას კომენტარს გააკეთებდით? მე ამ დროს ვიმშვიდობ ხოლმე თავს რუსთაველის ბრძნული გამონათქვამით. უხვად გასცემდი, ზღვათამცა შეზდის და გაედინების. ანუ ჩვენ დიდი პარტია ვართ, შემომსრულიც ბევრია, გამსრულიც ბევრია, თუმცა მახსენდება ერთი საინტერესო ეპიზოდი. 2002 წლის არჩევნებია ადგილობრივი თვითმმართველობის თბილისში რო გავემარჯვეთ ჩვენ. ნუ კაი შედეგი რო და ვაჩვენე და დღემდე რომ ამას გვაყვედრის მთელი საქართველო. ხო და იქ ორი სვანი მყავდა მე, ერთი ქვემოსვანი და ერთი კოდორის ხეობიდან, აქტივში. და ვიფიქრე რომ მოდი სიაში ჩავწერო ორივეს. ერთი მიაქცევს თქვა სვანეთიდან ჩამოსულ მთიელ ხალხს ყურადღებას, მეორე კიდევ ამ კოდორის ხეობიდან უამრავი ტოლვილი ჩვენი ჯიშენი ქართველები და ეყოლებათ პატრონი ქალაქის საკრებულოში. მაგრამ გავიგე ამ პროცესში რომ ისინი ღალატს აპირებდნენ. ანუ საკრებულოში როგორც კი გახდებოდნენ დეპუტატები, როგორც ჩვევიათ, პრაშევი დასვიდანია მანდატიანად. ხო და შეუთვალე თუ რაღაცა ფორმით მივანიშნე რომ მე ვიცი ის რაც შენ იცი მოკლედ როგორც არის ნათქვამი. იღება კაბინეტის კარი რამდენიმე დღეში და შემოაბზანეს ხატი დალოცვილი ამ სვანებმა, რომელსაც უკან აწერია. წეულიმც ვიყოთ თუ გიღალატოთ ბატონოშალო. ხატზე დაიფიცეს სვანებმა, ნუ ახლა რაზეა საუბარი და გახდნენ დეპუტატები ორივე. სხვა ჩვენს ერთ შემადგენლზე შევიდა, მე ხო არ ვიტყვი შესვლას. და ერთ კვირაში მიღალატეს. გადავიდა სხვაგან. და მე შეუთვალე, მართლაც აი ბუნებრივად გაკვირვებულმა რომ კი მაგრამ ხატზე რო დაიფიცეთ მეთქი და მოგოს არჩევნებამდე ჰქონდა ძალა. არჩევნებამდე
არჩევნებამდე ქონდა ძალა. სანამ საქართველოში არჩევნებამდე აქვს ძალა ფიც და არჩევნების მერე უკვე სხვა პროცესები იწყება, ხო? მანამდე ჩვენს პოლიტიკაში არ იქნება სიმშვიდე, ერთგულება, ზნეობა და ის მიზნები, რაც ჩვენ ყველას გვაქვს თანაბრად. ეს უკვე სერიოზულად. აჰა, გასაგებია. ბატონშალო, რა მაინტერესებს სტუდიაში მანქანით მოხვედით? სადა? სტუდია აქ ჩვენთან. მანქანით მოხვედით. საკუთარი მანქანა თუ დიდარს წაართვით? მე მინდა გითხრათ, რომ მანქანა არის პარტიის მე მანქანა არ მყავს, აღარ მყავს. დიახ. და ის ფაქტურად წარმოადგენს ოსვენციმის გაზის კამერას, სადაც მერცედესია გერმანული, სადაც ჰიტლერი ხოცავდა ებრაელებს. იმიტომ რომ გამონაბოლქვი ნახევარი შიგნით შემოდის კაბინეტში. არა. კი, შეგიძლიათ ახლა გავდაცემის შემდეგ ჩავდება, უკვე მე მგონი ტოქსიკომანი მალე გავხდები და ეს თუ სადმე დაიწერა არ გაგიკვირდეთ ამის ბრალი იქნება. ბატონშალო, რა მინდა ისე გითხრათ, ჩვენ მქონდა ხოლმე ესეთი რუბრიკა ფრთიანი ფრაზები ბატონშალო ნათელაშვილისგან. ესეთი ძალიან კარგი რუბრიკა იყო. ანუ ჩემი გალაქტიოს თავის ლექსები არ ახსოვდა და მეც არ მახსოვს ჩემი ფრთიანი ფრაზები. ხო და ჩვენ ანუ მე რო ვკითხულობდი უფრო არ გამომდიოდა რა, არ გამოდიოდა კარგად. მე ამოვიღე ესეთი მთლიანი ნაკრები. წავიკითხო. თუ შეგიძლიათ, რომ აი თქვენი პათოსით რომ წაიკითხო. იბადონო. ჩვენმა მთავრობამ არ იცის რომ დედამიწა ბრუნავს, თორემ კატაობაში ფულს გადაგვახდენია. ეს დენის ტარიფი რო გააძურეს, მაშინ ვთქვი. დიახ. როგორც პატარძას არ აცდება პირველი ღამე, ისე მიშას გადადგომა. ეს ახლა კამერის გარეთ თქვი, მაგრამ თქვენმა ყურადღებიანმა ოპერატორებმა ჩაიწერეს მაშინ. თუმცა რაც თქვი ესე ხდება, მოხდა. რამდენიმე თვეში გადადგა მართლა 2007-ში. კი, მახსოვს. სამყარო პირველად იყო მოთავსებული მუხუდოს მარცვალში, მარცვალის შემდგომ აფეთქდა, დაიწყო ნივთიერებათა გატყორცნა და დღეს ჩვენ ვიმყოფებით გატყორცნის სტადიაში, ხოლო სააკაშვილი სუპერ გატყორცნის სტადიაში თავის ქვეყნიდან ხალხიდან. ნუ ამას უკვე კომენტარები არ ჭირდება. ჰიტლერს რომ რუსთავი ორი ჰქონოდა, დღესაც არ იცოდინებოდა რომ გერმანელებმა ომი წააგო. აი ძალიან. აი მე კიდევ ვიტოქცემთ პატივს რომ რუსთავში იუმორი მართლა გააქვს და მათ შორის თვითკრიტიკულიც. დადის აქეთ-იქით და დაათრევს იმ ტრიბუნას ტუტანჰამონის აკლდამასავით. მართლა ძალიან გავს იმ აკლდამასის ტრიბუნა მიშა რო დაატარებდა. ის პატარა ბიჭი რომ არის არველაძე გვარი არ მახსოვს. ინდუეთში ძროხა ღმერთად არის მიჩნეული და არ ჭამენ, როცა ყუდებიან ყინავენ და კეზერაშვილზე ყიდიან. ეს თემა იმასთან დაკავშირებით წამოვიწია, რომ ინდუეთში მათხოვრობის პროკავშირებია შექმნილი. მოგეხსენებათ, იქ მართლა ღმერთია ძროხა და ესე ზებუები და ესენი ბევრი იხოცება თურმე. და ეს მათხოვრობის პროკავშირი კრეფავს ამ გვამებს ბოდიში თქვენთან. და აგზავნიან ჩვენაერ ქვეყნებში. და სხვათა შორის ჩვენს კაიხანი ამის ხინკლით და ამ წვადით გავდიოდით იოლას. რა თქმა უნდა, ზედ არ ეწერა ეს, მაგრამ ეს ასე იყო. ეს არ არის ასე თქვა საგურო. კი გადავჭეთ. მისი საათების კოლექციის ფასი, ეს ვინ არის? კოლექციის ფასი $50 მილიონ აჭარბებს. საათების გიჟი ყოფილი, ესე რადგან მაგას საათი, მისი ისტორიის საათი უკვე ჩართულია და მალე ჩამოკრავს. ეს თანაბრად შეიძლება სხვებზეც გავრცელდეს. სხვებზეც. აი, ეხლა ასაც კითხულობ, ეგ არის ჩემი საყვარელი ფრაზა, რომელიც ჩემ ფავორიტი ეხლა რაც უნდა წაიკითხო. საკმარისი იყო პეტრე ცისკარიშვილს 3 თვე ილინოისის შტატის საჯინებოში ვიღაცასთან მოსამსახური და ემუშავა, თან ცხენებს უვლიდა. გამოვიდა მე აქ და პროამერიკული ორიენტაციითა და ამერიკის თავისუფლების სტატუსის ჩუბლზე დადგმული რაღაცა კეპკით უმრავლესობის ლიდერი გახდა. ანუ ეს ადრე ეს როდის თქვი არ მახსოვს, მაგრამ მთლიანი შეფასება იყო სიტუაციის, აი ძველად იყო ეგეთი გამოთქმა, რა განათლება გაქვსო და ორჯერ ვარ ქალაქში დამყოფიო. ხო, ეს მართლა სერიოზულად თურმე ეს მთლიანი შეფასება იყო სიტუაციის, აი ძველად იყო ეგეთი გამოთქმა, რა განათლება გაქვსო და ორჯერ ვარ ქალაქში დამყოფიო.
ხო, ეს მართლა სერიოზულად თურმე ესე თuliდნენ და ეხლაც ორჯერ თუ არის ამერიკაში ჩასული უკვე აქ მინისტრი ან პრეზიდენტი ან რაღაცა და ამასთან დაკავშირებით თქვი ეს. როდის აგებს პასუხს იმაზე, რომ სახელმწიფო საზღვარი ავჭალას მოადგა ეს. ავჭალას არა, მაგრამ ორჭონსაც კი მოადგა აგერ სამწუხაროდ კი. სამტრედიული ქათმისა და იმერული შემწვარი დედლის ქვეყნიდან საფრანგეთი ბაღაღების ექსპორტს აკეთებს. ახლა მარტო თათებს ითხოვენ. ასე ზრუნავს პრეზიდენტი საქართველოს სოფლის მეურნეობის აყვავებაზე. რა კომენტარი გაქვს? მაგრამ თლად უარესი იყო და ალბათ მე გამომრჩა. ნიანგების მოშენება დაიწყეს ზუგდიდში. ნიანგების ფერმა გაიხსნა. საცკე რა თქვი და ნიანგი. არ ვიცი, უნდა ტყავისგან რაღაცები იკერება მაგისგან. და სხვათა შორის ამ ცხოველებთან და ამ ეგზოტიკურ მოვლენებთან დაკავშირებით ივანიშვილის პოზიციაც საინტერესოა. ეხლა ის ცნობილი ვეფხვები და ანტილოპები და პინგვინები რო ყავს ვიცით. მაგრამ რაც მთავარია და ჩემთვის გულსატკენი, აფრიკიდან ჩამოუყვანია ორი ზებრა. აფრიკელი ზებრა. მოგეხსენებათ ზებრა ერთიანდება ვირისებრთა ოჯახში და ჩემი აზრით მას ეროვნული ვირი უნდა ჩაეყვანა კახეთიდან და თუ ჭრელი უნდა და სვირინგები დაედოს. რაღა აფრიკული გაამრავლოს და გააძლიეროს, ხო? აგერ არის კავკასიური სახეობის გადაშენებადი ირემი და ის გაამრავლოს. ის თუ არა აგერ ვირი იშოვება, ხო? რაღა უცილებელი აფრიკიდან. ასე რომ ცხოვრთა სამყაროს მისაღებია. ბატონო, რა მინდა გითხრათ, თქვენ ხართ ერთადერთი სტუმარი, რომელიც გადაცემაში არის ერთი სტუმრით. ანუ ჩვენ გავაკეთეთ ერთ სტუმრიანი გადაცემა, იმიტომ რომ თქვენი დაახლოებით 15 წუთი, რომელიც განკუთვნილი გვაქვს სტუმრის, არ იქნებოდა საკმარისი და ამიტომ გავაკეთეთ ორი ბლოკი. გათვლებში არ ცდებით ბატონო. დიახ, იმიტომ რომ როცა გიყურებთ ეთერში ყოველთვის არ ყოფნით დრო. ამიტომ ჩვენ გითმობთ ძალიან დიდ დროს, სანამ გავაგზელებდეთ საუბარს, მინდა რომ რეკლამაზე გავიდეთ და ცოტა ხანში დავბრუნდეთ. რეკლამა შესაძლოა. სოციალურა. ესე იგი თქვენმა გადარჩენამ, ესე ქვეყნის გადარჩენა 4 წელი გადაიწია. შეიძლება 4 საუკუნითაც. მაგას ვერ გაიგე. პრინციპში კაი პოზიციაში ხარ, იმიტომ ისტორიაში წამიწყვეტავს ყველაფერს, ხო იცით? ეხლა ოცნება ხო მოვიდა, ეს თქვენი სლოგანი იყო მდიდარს მართლ ღარიბს დაუბრუნებთ. ეს კარგი ის არის. რადგანაც ოცნება მოვიდა, ეხლა ესენიც დამდიდრდებიან. მე ნაციონალების ხო დამდიდრებულები არიან და 4 წლის მერე რომ მოხვალთ, გავხდები დღეს. კარგი დიდი ის გექნებათ უკვე წასართმევ მდიდრებისთვის. ძალიან კარგი. კი. ორივე მხარე დაგვაფინანსებს. კი. არა, საერთოდ ეს ბოდიშით ეს სლოგანები და პოსტსაარჩევნო სიტუაცია საოცრად გავს ერთმანეთს პოლიტიკოსისათვის. აი არჩევნების შემდეგ როცა კრახს მიიღებ, მერე ხვდება პოლიტიკური ლიდერი, ну რადონისაც არ უნდა იყოს. რომ ის არის სრულიად მარტო. მას არავინ არ აყავს გვერდში, ანუ წაგებული არავის არ სჭირდება რა. ოჯახშიც კი ხანდა. და ის იყო კარგი სადღაც წავიკითხე ამბავი. ჩერჩილმა რო წააგო არჩევნები. თანაც ეს მოხდა მაშინ, როცა ჩერჩილმა მოიგო მეორე მსოფლიო ომი. ეხლა მე ჩემი გამგურებია და კაცმა მოიგო მეორე მსოფლიო ომი და არჩევნები წააგო. ლონდონელები აუჯანყდნენ, რომ გათბობა არ ქონდაო, ზამთარშიოდი, იბომბებოდა ქალაქი და როგორ ჩაურთებდნენ გათბობას. ხო? მაგრამ ნუ მაინც ნუ კაცია და გუნება და მოუშარეს და ნუ დარჩა რა თქმა უნდა სახლში. და ბერნანდ შოუ მიწერა წერილი. მეგობრობდნენ. ეს ორი გიგანტი და გიგზავნითო ორ მოსაწევსო თუ ერთი მეგობარი მაინც დარჩაო, წამოიყვანეო ჩემი სპექტაკლის პრეზენტაციაზე. ჩერჩილი წერს, რომ ეხლაო არამცველიო, მაგრამ თუ ოდესმე მეორედ შედგება შენი სპექტაკლი, აუცილებლად წამო. ვარდების რევოლუცია მოხდა, მაშინაც ხო ჩვენ დავიქეცით იმ ვარდების რევოლუციაზე. ჩვენ მანდატებს წვავდა ხალხი და მიტინგზე შევარდნაძეს კი არ აგინებდნენ, ვინც უნდა დაემხოთ. ჩვენი ლანძღვა იდგა. მაშინაც. ხო და ხო წარმოგიდგენთ ეხლა რა დღეში ვარ და ნუ ეხლა იქ ბიჭები ცდილობენ რომ რამენაირად გამომიყვანონ მდგომარეობიდან და რაღაცა მასიამონონ ადამიანურია ხო ეს ეხლა ომია ფაქტიურად და ნუ თანაფრონტელები ვარ და მეუბნებიან რომ აი ეხლა უკვე მიშას ავტორიტეტი დავარდება ეს ვარდები თავზე დაემხობათ მე ერთმა მითხრა რომ აგერ ქელეხში ვიყავი და ყველა ამბობდა რომ მიშა გიჟია მაგას რას ავიტანთ ჩვენ რამდენიმე თვეში დავამხობთ ხო და კაი ხასიათზე ვდგები. ესეთ რაღაცებს რო იგებ. თანდათანობით. ხო, შუბლი მეხსნება და ჯიბლაძე ყავს პატა. პატას თვისება არის რა იცი, თუ შეგატყო სახეზე სიამოვნება, იმ წუთში უნდა ჩაგიმწაროს.
ხო და ახლა პირის გაღება უნდა და სანამ რამე სიტყვის მე უკვე მივხვდი და მე ვუთხარი ახლა რაღაცა მაგ მეთქი დასარეკი და გადით ბიჭო მიხედეთ თქვენ საქმეს და ესენი გავიდნენ პატა უკან მიყვება მე მოტრიალდა კარებიდან გამენადგურებელი მზერამ სწორცნა და მითხრა ამბროსიჩ შენს გიჟს გეძახია სადი მოვთხარი აღარ დამენახა